쥐라기들. მინდა მიულოცო ყველა ბავშვს ბოლო ზარი. მე მინდა მიულოცო ყველა ბავშვს, რომელიც ამთავრებს სკოლას და უსურო მათ ცხოვრებაში წარმატება და უსურო ის, რომ აგვისტოში ისინი იყვნენ სტუდენტები და დაიწყოს ახალი ეტაპი მათ ცხოვრებაში. მე მინდა ვთქვა, რომ ბოლო ცოდნას მოაქ წარმატება საქართველოში და მე დარწმუნებული ვარ, რომ ისინი ცოდნით მიაღწევენ ყველაფერს, რაც არ ჩაფიქრებული. გამარჯვება ფრანგულის ოლიმპიადაში, დღეს დამარჯილდოვა შაშკინმა, განათლების მინისტრმა, ლეპტოპით. ძალიან მოხარული ვარ, ძალიან დიდი მადლობა და ყველა შრომა აუცილებლად აფასდება.